так от ремонт ons радганю. Мы тауши пай драмак. Вопер цава цудат. Да. Адамენები თუ უფრო მალე დაიწყებენ მუშაობას, ვაფერი კარგად იქნება და დაუბრუნდებიან უბრალო ცხოვრებას. თავრობა უკვე გააკეთა ვაფერი, რომ კონუსი დაამარცხებინათ და რამდენიმე ხანში დაამარცხებენ. კონუსს და ცალცალკე ვერ დაამარცხებს. Magram ekhad davamartsxeb da unda davamartsxot isera khshel da uqvan tkhelebi ratsa davatsemnet an davakhvelebt mimkhalo tjerat dikhalsa khotsprisa da dankutchebu nimteps erjerbi sapetit moqlos khaytu davchu chem yaz პანდემია დამთავრდება ივნის. თავი არის რომ ხშირად დავანთხელები და დავრჩეთ სახლში.